მოგესალმებით. შემოვიდა მორიგი კონტეინერი და მინდა წარმოგიდგინოთ და შეგახედოთ BYD სიგული თუ როგორ გამოიყურება ქვედა მხარეს. რადგან ბევრია შეკითხვა ამის ავარ ნაწილებთან დაკავშირებით, სისტემა როგორია და ასე შემდეგ. მინდა შეხედოთ უბრალოდ როგორ გამოიყურება ეგრეთ წოდებული ხადავოი. ჩვეულებრივი აპორული დისკი, ტორმოზები, ჩვეულებრივი გარე ყუმბარა, რომელიც მიერთებულია პირდაპირ ელექტრომოტორთან, თავისი შიდა ყუმბარით, ჩვეულებრივი ამორტიზატორი, ეგრეთ წოდებული სუხოი ამორტიზატორი და ეგრეთ წოდებული გიტარა. სულ ეს არის ძალიან მარტივი, ასე რომ ამისი სერვისი არ არის რამე განსაკუთრებული სხვა მანქანებთან შედარებით. ეს არის უკვე დამცავი. ხოლო აი აქ უკვე, აი ეს დიდი პანელი არის უკვე ელემენტის დამცავი, რომელიც განთავსებულია მანქანის ქვემოთა ნაწილზე, შუაში.